რაღაც ისაც თქვა. ეგა ოკუპაცია და ახაც რუსეთ მე გადაწყვეტა ის გამოსვლას აღარ დააპირებს იქიდან რა. ბუნებრივია. ასე რომ რუსეთი кайს არაფერს აკეთებს ჩვენ სასარგებლოდ. მე ეს ჯურის უღელტეხილი კარგავს თავი ფუნქციას. შემოსავალი ეს სახელმწიფოში დარჩეს ჯობია ვიდრე გადანაწილდეს. რა მე მაგაზრისაა. რა თქმა უნდა. საფრთხეც არის და სახელმწიფოცაც არალობს, მე მაგაზრისაა. ბოლოთ ოკუპაციას არ ნიშნავს, მაგრამ არც ნაკლებს ნიშნავს. ესე იგი, ნელ-ნელა მიზან მიმართულად მიდიან რომ სული ოკუპაცია გაკეთონ, მაგრამ ვერ მოესწრებიან მაგას. ოკუპანტმა არა, ჩვენ უნდა გავხსნით. თუ ჩვენ გავხსნით იცი სად, როკის გვირაბში კი. ამ ფსოუზე როკის გვირაბში. მაშინ არ უთ ჩვენ არა ეგა გამოდის რუსები და ოსები და ჩვენ რა. ჩვენ უნდა გავხსნათ როკის გვირაბში და ფსოუზე. საერთოდ მისაღები ისიც არ არის, რომ ოკუპირებულია, ხომ სწორია საქართველოს ტერიტორია, მაგრამ ნუ რას ვიზავთ სამწუხაროდ. და თუ მე მგონი რომ არ არის მიზან შეწონილი, ჩემი აზრი ეს არის. აუ და ამითი ამტკიცებს იმას, რომ მისია ეს ტერიტორია. ფაქტიურად არ არის მაგისი, მაგრამ კიდევ ერთხელ გვიმტკიცებს მაგას, რომ მე ვარ მთავარი ძალა, ხომ ასეა?